ადამიანი დაუნახაობა არ შეიძლება ასეთ რაცკაკეთა უნას თქვა აუცილებლად უნას თქვა ესე ცინიკური სიცილი და არ გამოდის რა იცინი აბა რა რო იცინო რა მოიწევით რა გაკეთა მე ხარ აბსოლუტ 80 ხატრის შემდეგ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა ძალიან ბევრი რამე თუ გინდა ჩვენ სოფელზე რო ავიღო ქოო მაჩხაანში ჩვენ ისტორიული სოფელი დიახ იტალიის ეროვნული გმირი თუ გინდა დიმიტრი მაჩხაანელი ძალიან ბევრი რა საშუალო სკოლა არის ჩვენთან წყინვალე საბავშვო ბაღი არის კულტურა არის რა თავარია შენ არჩუნებული მაჩხაანში და ძლიერ და კარგი მოსახლეობა რომელიც კვაყოფილია აი ამ გზით რომელსაც ძალიან კარგად გაივლივებ არის საქმეა გაზი სადა ქონდა სოფელს ქონდა საერთოდ ხო არა ქონდა გაზი ხო აქ დღეს გაზი გადასწევ და რა ჩუხჩუხებს და დაუსაქმებელ მოსახლეობას და ხალხს გზა აი დაუსაქმებელში ასე აბა ვინ არის დაუსაქმებელი ისა ოჯახიდან ერთი მაინც ხო არ დასაქმებული აი ყველა დასაქმებული ხარ თქვენიც დაედი ხარ ახლა რადგან ეს მიიღებთ დასაქმებულები რო ხარ თქვენია თუ კარგათა ხარ თქვენა ასე ხლაკეთებთ რომელია და აი პრობლემას აქვს რომელი აქვს ნოჭში დაუსაქმებელი ხა პენსია ესა დაასაქმებელი 80 წლის ხარ სადნო დაასაქმდეს ესა მას აქვს პენსია და ყველაფერი პენსია რომ დაგიბერე რაღაცეებული ბევრი პენსია მოგეხსნა დახმარება პენსია მოგეხსნა დახმარება რატო დახმარება რატო მოგეხსნა ეგუნას ხო რატო მოგეხსნა რატო მოგეხსნა დახმარება იმიტომ რომ შეგიძლია სულყოფილი რომ გააკეთო ხო შეგიძლია რომ გააკეთო რა შემიძლია ეგა შო დელივარი გაკეთა როი ჩემი გამოყენილი წყლით რომ შეიძლება მოჩუხჩუხებს წყალი წყავ და ნაცვლად დასაქმებული ვარ. ვარ საჯერო მოხელე. დიახ. და გონია მე ხელფასი მაქვს, მაგრამ უკმაყოფაზე ვარ, აბა რა, აი გავაკეთებ თუ კი მშო, აი ჩემი ბოსტანი. ვაკეთე ბოსტანს, ცოტათ თუ ბევრი თუნა იყო უკმაყოფილი, აბა როგორ მაღაზია. აი შენ უკმაყოფილი ხო? დიახ, მაღაზია მაქვს. ოპერაცია რო გავეკეთე, მის მერე აღარც ჯგუფი მაქვს, აღარც თირკმელი მაქვს. აღარც პოლისი მაქვს, რა ვიცი, ალბათ გავტიტრდი. გამთავრდა ჩემი სათქმელი ახლა. და საქმემდე კი გადამწეღანდელი თამილას ქმის არ იყოს, რა ვიწვალებ და რაღაცას შეულობ და რომას ჯამტყვე. ბატაშაა დასაქმებულია. არა, მე არ ვარ დასაქმებული ხარ. ოფიციალური ხელფასი გადაწყვეტილი ხარ. ოფიციალური ხელფასი დაუძლია, ოფიციალური ხელფასი ყოველდღე 6 საათი რომ გადიხარ დაგრუზული მიდიხარ და მოგაქვს მონაკვეთი. არა, ხო ეს მოგობრო მე მშიამეთ დღეს ბატონი და მაქვს და მე რა პრობლემას გამაჩნია რა? მე ისუ თქვი რომ მე ვარ ინვალიდი, უნდა მქონდეს ჯგუფი და არა მაქვს ჯგუფი, იმიტომ რომ იქ გადასახდელი არის საკმაოდ. მე რომ ეს დავიმტკიცე, იმის გადაღება ღირს რაღაც 800-900 და არა მაქვს მე რომ ეს გადავიღო და ისე კიდე პენსიას არავინ არ დამენიშნავს. ტყუილები და ტყუილები, არაფერი არ აკეთებდა სოფლებში. აბსოლუტურ მიდის უკანუკან იგერევა იშლება, აი ხედავთ, აი ხედავთ, აი კომუნისტური რო იდალია შეიძლება და შეკვიდნენ რომ შეკვიდნენ რომ კომუნისტური წყობაზე უფრო უკეთესი იქნება, უკეთესია უკანუკან მივიდოდ. დე კეთდება ახლა არჩევნების დრო მოიდა, კეთდება ეგეთ რაღაცა მილეს მოლეს. მე ისე უხარისხო დაკეთები, ჩამოწვიო, მე ახლა ხელ მე ვარ დაიწყებენ. რამე მაიტანი. ო, აბა რა, ხო არ თქვა იყოს არჩევნები რომ რაღაცა სოფლებში გაკეთდა და შეეტყო სოფელ რაღაც. არ გვაწყობს ეს თავრობა რა, ეგრეა თუ ეგრე არ გვაწყობს, აი სოფელს, არ სოფელსა და ქვეყანას არ აწყობს. მოდი ახალმე ხშირად შეხვედრაზე. ვინა კაცო, ვინა ჩვენი პატრონი კაცო. ჩვენი პატრონი ვინა? მოდიან მარტო აი თუ რაღაცაზე მიხვალა, ფულა დაგკიდება რაღაცა და სიუთა. ვინ კვირდებათ? თუ რა ვინა რა, ვისაც ავალებთ, ვინც მოდის გამგებელია თუ იცარი რა. ვის თანამდებო პირი ის მოვილი. მოგატყვეს რაღაცა მიხვალა რაიონში, მოგატყვევე რაღაცა და წამოხვალა ზო დაკარგული ყველაფერი. ველით ახალ ახალ ცხოვრებას, ველით ცხოვრება კაცი არის იმედით. კაცი იმედით არის და აი იმედითა ვარ გამოსულები რომ იქნება უკეთესი ცხოვრება შეგვექონოს იქნება უკეთესი თვითონა თავით ვინ არის იქ განათვალები მე 100 წელი ბათუმში ვერ წავალ თბილისამდე წონორამდე ვერ ჩავსულარ ზიფული არ მაქვს მე ბათუმში ჩავალი და კურორტზე დავისვენებ კაცო სამუშაო მე არ მაქვს არაფერი არ მაქვს დაც მეუბნებიან რითა სულდგულობო იმაც არავის არ აუბნებიან ამოდენა უშევარი ხალხია არის ესეთი შემთხვევები ცარი რომ არ გამოხედოთ კი არის ნამდვილად გაფრთხილებენ მაგრამ კიდე გიმეორებთ რომ
geli troygos, gelsa çarşı uşidir. Ben ekle bir dobar uşu. Ben dobar uşu. Her tip geli çam sıkıram ve oraya varışık çabuk. Ne at meşini ya hamsi tuvit. Tuğin at sinşe kudet sinu etme pi dabi kavur dam kurtum. Ne o kadar pres ağar meşini, o kadar pres zat dalış. Ayam dobar uşu halki. Var da martı bekiyara be halki en tavla para. Sonra doba zeyla para. Ara binare doba akap sol turu tarı. Sopeli are doba sopeli. Tel sakat bol are doba. Ata Megazel utpilobas ro soplebi agordzindeba da ai sauketes utiknebas es khalkhi es sheileba edreshial mogdes magra megazel utpilobas ro beuri saketkhebshi ai beur problemebshi pirueli vedresi gzlobt khelisuflebashi mosulis dvida